სოფელში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური. ეს არის ახალი 12 სოფელ ჩარკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. ქართული ოცნების მორიგი არცია და სამზადისი ახალციხეში სამცხე-ჯავახეთში კოალიცია რეგიონების მასშტაბით ბოლოს წინა მანიფესტაციას მართავს. შემდეგი იქნება ზუგდითი, საარჩევნო კამპანია კი 29 სექტემბერს თბილისში შეჯამდება. ახალციხეში ქართული ოცნების რიგით მე-10 არცია საღამოს 5 საათზე დაიწყება. მის მიმდინარეობას კი ტრადიციულად დააკვირდება ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება. შეგახსენებთ, კოალიციამ არცია უკვე გამართა თბილისში, თელავში, რუსთავში, მცხეთაში, გორში, ქუთაისში, ოზურგეთში, ბათუმსა და ამბროლაურში. როგორია სამზადისი ახალციხეში და ადგილობრივების განწყობა, ამას ახლა ნოდარ ჩაჩუასთან შევიტყობთ. ის უკვე ახალციხეშია. ნოდარ, მოგესალმებით. კოალიცია ქართული ოცნების რიგით მე-10 აქციისთვის ახალციხეში მზადება დილიდან არის დაწყებული. აქ უკვე თითქმის დასრულებულია სცენის მონტაჟი, რომელიც დილიდან მიმდინარეობს და ასევე უკვე შეოდნავ მოგვიანებით კი უკვე თავად აპარატურის დამონტაჟება დაიწყება გახმოვანებისა. მთელი კვირის განმავლობაში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები სამცხე-ჯავახეთის სხვადასხვა რაიონებში მოსამზადებელ და საინფორმაციო შეხვედრებს ატარებდნენ და ადგილობრივებს აცნობდნენ სამოქმედო პროგრამას კოალიცია ქართული ოცნებისათვის. ასევე იგეგმება ახალციხის სამცხე-ჯავახეთის სხვადასხვა რაიონებიდან კოლონებით მსვლელობა და 5 საათისთვის უკვე აქ თამარ მეფის ზეგთან შეიკრიბებიან, სადაც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი საკუთარი სამოქმედო პროგრამას და ასევე კოალიცია ქართული ოცნების ძირითად პრიორიტეტებს გააცნობს. არაჩვეულებრივი განწყობა ახალციხეში, მოსახლეობა ძალიან ელოდება ბატონი ბიძინა ივანიშვილის ჩამოგზავნებას ახალციხეში. პირდაპირ დაწყებულია სცენის აწყობა, ჩამოსულია აპარატურა. ასევე ველოდებით ბატონი ბიძინას ახალ ქალაქში შეხვედრის შემდგომ ახალციხეში. რაც შეეხება განწყობას თუ რა ხდება ახალციხეში და ზოგადად სამცხე-ჯავახეთში, ამასთან დაკავშირებით ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ახალციხეში ბატონი გურამ კუტავაძე ისაუბრებს. მოგესალმებით ბატონო გურამ. რომ გითხრათ რა მდგომარეობაა, რა ხდება, როგორ მიმდინარეობს წინა საარჩევნო კამპანია და რა განწყობაა ზოგადად ახალციხეში და სამცხე-ჯავახეთის რაიონში? ახალციხის საზოგადოებაში, ახალციხეში და მის სოფლებში განწყობა არის ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ. პირდაპირ ამას რამდენჯერმე დავარქვი რევოლუციური განწყობა. ხალხი მოლოდინშია, სიახლის მოლოდინში და გაჩნდა იმედი, შანსი იმისა, რომ დაიმკვიდროს ადგილი ცივილიზებული ერების რიგში. ეს ერთია. სამცხე-ჯავახეთი რთული რეგიონი, ახლა მოგეხსენებათ, ითვლებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს კადრების სამჭედლოდ, ასე ვთქვათ. ამდენად და ამ მხრივ არის ძალიან რთული რეგიონი. ჩვენ მუშაობა გვიწევს განსაკუთრებულ პირობებში, ხელისუფლების მხრიდან არის, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე არაფერს ვამბობ, შინაგან საქმეთა ორგანოები, ადგილობრივი წარმომადგენლები პირდაპირ ატერორებენ ხალხს, ატერორებენ ჩვენს აქტივისტებს, ჩვენს თანამშრომლებს კოალიციისა, ყოველ ფეხის ნაბიჯზე დაგვდებენ და ცდილობენ მოსახლეობასთან მისასვლელი გზებით ჩაგვიკეტონ. ეხლა რამდენიმე კონკრეტული ფაქტი იყო იმისა, რომ ფებიც დაგვიშინეს და ასე შემდეგ. ბატონო გურამ, როგორც ვიცით, ზოგადად ტრადიციად არის ქცეული ქართული ოცნების აქციას ყოველთვის პირველ მოთხოვნილ ადგილს არაძლევენ ხოლმე. თუმცა როგორც ვიცი, მსგავსი ფაქტი არ ყოფილა ამ შემთხვევაში. აქ და ხელისუფლებამ პირველივე მოთხოვნილი თქვენს მიერ შერჩეული ადგილი დააკმაყოფილა. რომ გითხრათ ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებითაც როგორ იყო რა? ნამდვილად ესე იყო. ხა ჩვენ გავითვალისწინეთ ახალციხის სასწავლო მდებარეობა, მისი გეოგრაფიული გაშლილობა და ოპტიმალური ადგილი შევარჩიე. ფიქრობდით იმას, რომ ხელისუფლება ამ ადგილზე ნამდვილად ვერ იტყოდა უარს. ეს იყო ისეთი ადგილია ეს, რომ ვარის თქმა უნდა გაჭირვებოდა და ასეთი გათვლაც სწორი აღმოჩნდა ამ შემთხვევაში და თვითონაც ვერაფერი მოძებნეს აიმისო მიზეზი და საბაბი, რომ უარი ეთქვათ ამ ადგილზე. მე ვფიქრობ, ჩათრევას, ჩაყოლა ამჯობინეს და ესეთი გადაწყვეტილება მიიღეს. ამისთვის ვინც ეს გადაწყვეტილება მიიღო და პრობლემები არ შექმნა, რაღაც პატარა დამსახურება აქვს და მადლობას მოვახსენებთ. ძალიან დიდი მადლობა. კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ახალციხეში ბატონი გურამ კუტავალძე საუბრობდა იმ განწყობაზე, რაც ახალციხეში არის და სოფელს საზოგადოებაში. დღეს აქცია 5 საათისთვის დაიწყება, როგორც უკვე გითხარით და ბორჯომი, ასპინძა, ახალქალაქი, ასევე ადიგენი, სწორედ ამ რაიონებიდან და მისი მიმდებარე სოფლებიდან დაახლოებით 3 საათისთვის მსვლელობები დაიწყება და აქ სწორედ ჩემს მიერ ჩამოთვლილი რაიონებისა და სოფლების მცხოვრებლები ჩამოვლენ და კოალიცია ქართული ოცნების სამოქმედო პროგრამას მოისმენენ.
დიდი მადლობა ნოდარ ჩაჩვა საუბრობდა პირდაპირ ეთერში მაშასე ახალციხეში ქართული ოცნების აქციაზე ბორჯომიდან 60-მდე სამარშრუტო ტაქსი და 50-მდე ავტომანქანა დაემგზავრება. ქართული ოცნების ოფისის წინ კოალიციის მხარდამჭერებმა შეკრება დილიდან დაიწყეს. კოალიცია ქართული ოცნების ბორჯომის შტაბის ხელმძღვანელის დავით კამრამიძის თქმით, ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფლებიდან ახალციხეში გამართულ აქციაზე ბორჯომის შტაბის ორგანიზებით 2000-მდე მხარდამჭერი წავა, მათი ნაწილი ახალციხეში საკუთარი სახსრებით დაემგზავრება. ქართული ოცნების მხარდამჭერები სამცხე-ჯავახეთში ადიგენიდან, ასპინძიდან, ბორჯომიდან, ახალქალაქიდან და ნინოწმინდიდან ჩავლენ. ყველა სოფლებიდან მიგრირებდი ჩემი ქართული ოცნების ბორჯომის შტაბის წინ და აქედან მივიდიოთ ყველანი ერთად მსვლელობით კოლონით. დაახლოებით 60 სამარშრუტო ტაქსი მიემგზავრება ახალციხესკენ და 50 მანქანა. ბორჯომში არის ძალიან დიდი ოპოზიციური მუხტი, ძალიან ბევრი მხარდამჭერი, მაგრამ დღეს კარგად მოგეხსენებათ, რომ ხალხი ცოტა არის შიშის ქვეშ, მაგრამ დღეს 15 რიცხვში ეს შიში გაწყდება სამცხე-ჯავახეთში და უკვე სააშკარაოზე გამოვა მთელი ხალხი. ინციდენტის შუახევში სოფელ გოგნეურში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების შეხვედრა ხელჩართულ ჯგუფში გადაიზარდა. ამის მიზეზი კი სოფელში გაურკვეველი გადამღები ჯგუფის გამოჩენა იყო. ჯგუფი, რომელიც საიდენტიფიკაციო ატრიბუტის გარეშე გადაადგილდება საკუთარ თავს სტრინგერებს, ანუ შტატგარეშე მოხალისე ჟურნალისტებს უწოდებენ, ქართული ოცნების შეხვედრის გადაღებას ცდილობდა. დეპუტატობის კანდიდატებმა მათ თხოვეს შეაწყვიტათ გადაღება, რადგან ჯგუფი არ ასახელებდა ამ გადაღების მიზეზს. თანაც ისინი ამბობდნენ, რომ ამ სოფელში ექსკურსიაზე იყვნენ და წინასაარჩევნო შეხვედრასაც დასართობად იღებდნენ. სტრინგერებს მოულოდნელად გამოჩენილი სოფლის გამგებელი ემზარ გოგიტიძე და ამავე სოფლის კულტურის სახლის მუშაკი ნოდარ გოგიტიძე გამოესარჩნენ. დაპირისპირება ხელჩართული ჩხუბით დასრულდა. აი ეს არის ამათი დემოკრატია. ეს არის დემოკრატია, სააკაშვილის დემოკრატია. აი თბილისში კვლავ გადაადგილდება სპეცრაზმის ნაწილები. უკვე რამდენიმე დღეა მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფებს ქუჩაში ყოველდღე ხვდება სხვადასხვა ნაწილები. ცოტა ხნის წინ თბილისის ქუჩებში ჩვენ ეს კოლონა გადავიღეთ. ამ გადაადგილებებთან დაკავშირებით დღეს პირველი კომენტარი გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. Coaliție am sunt coșe și oficial competenții are, însă transplevas ministerul transpleve autorității sta ministrul și că putem coitrat cansa spruli funcție bi apps da arapedi caușiara im sakit kheftan domozet laparakos tespadabili cheseba notkonda am rahat ის ფეროდან საკითხებზე დეტალურად მრავალ გაქცევთ პასუხს ერთგეთქვით, რომ ჩვენ უწყებაში ისევე როგორც თავდაცვის სამინისტროში მუდმივად არის წვრთნები ის, რაც სჭირდება ჩვეულებრივ სამართალდამცავს, რომ კონდეს. ასეთ წუთს ყველა მუდმივად კარგის და ისინი არიან იმის და შესაბამის ფორმაში, რაც მათ სამსახურს მოეთხოვება. ბარატის ტაძარი ერთიანობის უმთავრესი სიმბოლო აღდგენილია. ახლა ის დროა პოლიტიკური ძალები ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საკითხების ირგვლივ გაერთიანდნენ. ამ მოწოდებით პრეზიდენტმა პოლიტიკურ ოპონენტებს რუშინ ბარატის ტაძრიდან მიმართა. მანამდე კი ქვეყნის პირველმა პირმა განაცხადა, რომ საქართველოში არსებობენ პოლიტიკოსები, რომლებიც პარტიულ წარმატებას ქვეყნის წარმატებაზე წინ ეყენებენ. ბოლოს კი მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, რომ ის უერთდება პატრიარქის მოწოდებას, რომ ყველა მივიდეს ტაძრის კურთხევაზე, რადგან არის საკითხები, რაშიც არ შეიძლება დაყოფას დაუსვათ ხაზი. მოდით, ნუ შეუშინდებით ერთიანობას. მოდით შევთანხმდით, რომ ჩვენი ქვეყნისთვის და ხალხისთვის ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებში ვართ ერთად და ამით ყველას, ერსაც და ბერსაც, მტერსაც და მოყვარესაც. ხმამაღალ განუცხადოთ. ყოველი ჩვენგანი უპირველეს ყოვლისა საქართველოს პატრიოტია და მხოლოდ ამის შემდეგ არის ქრისტიან დემოკრატი თუ ლეიბორისტი, ნაციონალი თუ მეოცნებე, მემარჯვენე თუ მემარცხენე. მე უერთები პატრიარქის მოწოდებას, რომ ყველანი ერთად განურჩევლად პარტიული შეხედულებებისა მოვიდეთ ამ ტაძრის კურთხევას დღეზე, იმიტომ რომ შეიძლება ბევრი რაღაცა ყოფდეს, მაგრამ არის საკითხები, სადაც არ შეიძლება ამ გაყოფას რამენაერად გაუსვათ ხაზით და წინ გამოვიტანოთ. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენი მტრის დამარცხება და ჩვენი ერის გამარჯვება არის ერთ ყველაზე მთავარ ძალაში, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, რომელიც ყოველთვის გადაარჩენდა ხოლმე საქართველოს. ჩვენი ძალა ჩვენს ერთობაშია.
რა მოხდა ფოთის ტაძრის ეზოში და რატომ მიაყენეს სასულიერო პირებმა ჟურნალისტს შეურაცხყოფა ფოთისა და ხოფის ეპარქია მომხდარი ინციდენტის მიზეზად ჟურნალისტის ქცევას ასახელებს. ეპარქიის სამდივნო სპეციალურ განცხადებას ავრცელებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ ფოთისა და ხობის მიტროპოლიტი რიდლს ჟურნალისტებმა ინტერვიუს აღებას თხოვეს. მათ მიტროპოლიტის წარმომადგენლებმა თავაზიანად განუმარტეს, რომ უკვე გვიანი იყო და ინტერვიუ არ შეძლებოდა. განცხადებაში ვკითხულობთ, რძად მიმავალ მღვდელმთავართან მიახლოებას ცდილობდნენ მომართული გადამღების საშუალებებით შეიარაღებული ჟურნალისტები. ერთ-ერთი მათგანი კადნიერად მიიჭრა მღვდელმთავართან და ეს იმდენად მოურიდებლად და თავხედურად დააკეთა, რომ მეუფე წარცევას საოცარი ძალისხმევით გადარჩა. თუმცა ჟურნალისტისთვის არაფერი უთხრამს გარდა იმისა, რომ გაეტარებინათ, ამას მოყვა თვითონ ჟურნალისტის ისტერიული ქმედება. მომხდარმა დააბნია მღვდელმთავრის თანმხლების საერო და სასულიერო პირები და ერთ-ერთმა სასულიერო პირმა სცადა ჟურნალისტის გაჩერება მას შემდეგ, რაც ეს ვერ მოახერხა, გადამღების საშუალება გადაუხდო და ამაზე თავად ძალიან წუხს ნათქვამია განცხადებაში. ეპარქიაში აცხადებენ, რომ ეს ადამიანები თავიდანვე აქტიურად იყვნენ დაპირისპირებული ეკლესიასთან ფოთის საკათედრო ტაძრის დაბრუნების იდეის გამო და ყველანაირად ცდილობდნენ ჩირქი მოეცხოთ მღვდელმთავრისთვის. გუშინ მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი განცხადებას ავრცელებს უნივერსიტეტის პირველ კორპუსთან საპროტესტო აქციაზე შეყრებილ ახალგაზრდებს, რომელთა შორის უნივერსიტეტის სტუდენტებიც იყვნენ. შენობაში მიუღებელი ფორმით შეჭრის მცდელობა ჰქონდათ, რა დროსაც უნივერსიტეტის დაცვის სამსახურის თანამშრომლებს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. აქციის მონაწილეებმა წამოაყენეს ულტიმატუმი, დაიშალოს რეგენტთა საბჭო, დაბრუნდნენ გათავისუფლებული ლექტორები. მეცით საშუალება სტუდენტებს ისწავლონ თავისუფლად არჩეობის საგნები და გადადგეს ანდრო ბარნოვი. უნივერსიტეტი აცხადებს, რომ ყოველთვის მზად არის სტუდენტების მიერ დაყენებული არგუმენტირებული საკითხების განსახილველად, თუკი ეს ცივილიზებული ფორმით მოხდება და მათი გადაჭრა უნივერსიტეტის უფლებამოსილებაა. აქედან ვერავინ ვერ დაგვათავისუფლებს ჩვენ სტუდენტ უნივერსიტეტის ადმინისტრაციის ზარქუების ოჯახი ინგოროყვას კლინიკას ფულის გამოძალვაში ადანაშაულებს. 52 წლის თამაზ ზარქუას ოპერაცია კლინიკაში რამდენიმე დღის წინ გაუკეთეს. მისი დისნატო ზარქუას თქმით, პაციენტი ოპერაციისთვის მზად არ იყო, თუმცა ექიმებმა ავადმყოფი შეაშინეს და უთხრეს, რომ იმ შემთხვევაში თუ ოპერაციას არ გაიკეთებდა, სისხლისგან დაიცლებოდა. ნატო ზარქუას თქმით, ოპერაციის შემდეგ მისი ძმა რეანიმაციაში მოინახულა. ზარქუა ამტკიცებს, რომ ავადმყოფს სასიცოცხლო აღარაფერი ეტყობა და აპარატზე იმ მიზნით ყავთ შეერთებული, რომ ოჯახს ფული გამოსცალონ. ხანდო იღვიძებს, რო გამოიღვიძებს. სამი დღეა რო გექაჩებიან, როდის გადაიხდით თანხას, როდის გადაიხდით თანხას. თვითონ გვიანგვარიშებენ და ჩვენ არ ვიცით საერთოდ რა უკეთდება, რა არ უკეთდება. სისხლი, პლაზმა, ამას ჩვენ გვაყიდიებდნენ ყოველდღე გვაყიდიებდნენ ლიტრა პლაზმა და სისხლი 510 გრამი. გვატყუებენ იმისნით კიდე რომ ფული გამოგზავნონ და ჩვენ საერთოდ არ ვიცით ამდენი თანხა საიდან მოვიტანთ. ახალი დეტალები 19 წლის ჯარისკაცის ობა მახარაშვილის თვითმკვლელობის საქმეში. პროკურატურამ თვითმკვლელობის საქმეზე ბრალდებულ სერჟანტს 26 წლის თენდის დელაშოს ბრალი დაუმძიმა და ის ჯარისკაცების წამებაში დაადანაშაულა. საბრალდებო დასკვნის მიხედვით რორის მეხუთე ქვაით ბრიგადაში ხელმძღვანელი პირის მხრიდან რამდენიმე ჯარისკაცის წამებას ჰქონდა. ადრილი წამებამდე ერთ-ერთი ჯარისკაცი თვითმკვლელობამდე მიიყვანა. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მიხედვით თვითმკვლელობამდე მიიყვანა 4 წლამდე თავისუფლების აღკვეთას, ხოლო 154 პირველი პრიმა მუხლი ადამიანების წამება 9-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. საბრალდებო დასკვნის თანახმად 2012 წლის 12 ივლისს მეხუთე ქვაით ბრიგადაში სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს სერჟანტმა ჯალაშვილმა რიგით ჯარისკაცს 19 წლის ობა მახარაშვილს სხვა ჯარისკაცების თანდასწრებით სახეში ორჯერ გაარტყა, რის შემდეგაც მახარაშვილმა სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. თვითმკვლელობამდე მიყვანის ნაწილში ბრალდებული თავს დამნაშავედ არ ბრძნობს. შეგახსენებთ, ობა მახარაშვილი 2012 წლის 12 ივლისს გარდაიცვალა. ჯარისკაცს ცეცხლსასროლი იარაღიდან ტყუა პირში აქვს ნასროლი და კეფა აქვს განრეული. რა გახდა მის სიკვდილის თბილისელები კი დღეიდან მუნიციპალურ ტრანსპორტში ახალი ფასდაკლების სისტემით ისარგებლებენ. მერიაში აცხადებენ, რომ ყველა იმ გზავს, რომელიც საზოგადოებრივ ტრანსპორტში მგზავრობის ღირებულების ელექტრონული ბარათით გადახდისას მეტრომანით სარგებლობს, შესაძლებლობა აქვს მუნიციპალურ ტრანსპორტში პირველი მგზავრობის აფასური 50 თეთრი გადაიხადოს და საათნახევრის განმავლობაში მეტროსა და ავტობუსში სხვა მარშრუტზე გადაჯდომისას უფასოდ იმგზავროს. მერიამ ახალი ფასდაკლების სისტემის შესახებ ინფორმაცია მოსახლეობას ერთი კვირის წინ გააცნო. სიახლე ვებგვერდზე განთავს და ამედია 5 დღის განმავლობაში ხმათა საჭირო რაოდენობაზე მეტი მოიპოვა, რის გამოც იგი უკვე განხორციელდა.
ეთერშია ახალი 12-ზე საპარლამენტო არჩევნებში კოალიცია ქართული ოცნების პარტიული სიის პირველი ნომერი იმავდროულად სამტრედიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ტახი ყალაძე ქალაქის მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებს. ქუშინიდის სამტრედიაში თამარ მეფის ქუჩაზე მცხოვრებლებს მოახლოებული საპარლამენტო არჩევნების მნიშვნელობაზე ესაუბრა, დაცნო საკუთარი პროგრამა მოისმინა მოსახლეობის პრობლემები. ტახი ყალაძე მირჩეტრებელ საზოგადოებას 16 სექტემბერს სამტრედიაში დაგეგმილ ბერა ივანიშვილის კონცერტის შესახებაც მიეწოდა ინფორმაცია. ჩვენ შიშის ფაქტორი ყველამ გადავლახეთ უკვე და 1 ოქტომბრამდე მთელ საქართველოში გადაილახება ეს შიში და ყველა ერთად აუცილებლად ვიზეიმებთ ამდენ გამარჯვებას, რასაც ამდენი თვეებია ველოდებით უკვე. ისია შეშინებული ხელისუფლება და ასევე სამტრედიის გამგეობაც, მათ ძალიან კარგად აქვს გააზრებული, რომ დარჩათ სულ რაღაც 2 კვირა და ყველანაირად ცდილობენ ყველაფერში ხელი შეგვიშალოთ, მაგრამ არ გამოუვათ, მაგრამ კონცერტს მაინც ჩავატარებთ, მაინც ჩატარდება. ქართული ოცნების რდანის მაჟორიტარობის კანდიდატი მოსახლეობას შეხვდა და წინასაარჩევნო პროგრამა დააცნო, როგორც ოსო ჯაჭვლიანმა განაცხადა, მათი გამარჯვების შემდეგ უმუშევრობის პრობლემა ნაწილობრივ გადაიჭრება. რდანის დეპუტატობის კანდიდატმა კომუნალური გადასახადების მაღალ ფასებზეც დაამახვილა ყურადღება, რომელიც მოსახლეობას განსაკუთრებით აღელვებს. ეს ვაჟამშეველა ასარმოს ნიყვარს. თუ შენი დაწმა პრობლემებია უამრავი, რომელი ერთი ჩამოვთვალოთ. პირველი არის სამართლიანობა, სამუშაო ადგილები, ფულს ვერ იხდიან, გადასახადებს ვერ იხდიან, უშუქობა გვაწუხებსო, უშუქობა გვაწუხებს, იმიტომ რომ გაზრდილია ტარიფები და ვერ ვიხდითო. ჩამოვედით ლაგოდეხიდან, იმიტომ რომ ჩემს ძმას და ჩემს მეგობარს და საქართველოს ნამდვილ პატრიოტს და მართალკაც სოსო ჯაჭვლიანი გავაძლიერო იმ ბრძოლაში, რომელიც გამარჯვებით დასრულდება, ვიბრძოლებთ ბოლომდე, რასაც ქვია საქართველოს გამარჯვება. 10 წელიწადია სამსახურს ვეძებ და ყველა მიწუნებს იმის გამო, რომ თქვენ ბრძანდებით 40 წლის, 41-ის უკვე არ გეკითხებიან იმას, თქვენ რა იცით, რა დონე გაქვს, რა ცოდნა გაქვს, მარტო ასაკი. ქართული ოცნების როსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზვიად ძიძიგურიკი როსთავში მოღვაწე ინტელიგენციის წარმომადგენლებს შეხვდა. მისი განცხადებით მწერლებს დაუყიდეს მწერალთა სახლი, ხოლო მხატვრებს არ აქვთ სადამოფენო დარბაზი, რომ მათი ნამუშევრები საზოგადოებამ შეაფასოს. შეხვედრის დასრულების შემდეგ ხელოვანებმა იმედი გამოთქვეს, რომ კოალიცია ქართული ოცნების გამარჯვების შემდეგ მათი პრობლემები მოგვარდება. როსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებსა და მის მნიშვნელობაზეც ისაუბრა. ძალიან ბევრი პრობლემები აქვს. მხატვრებს არ აქვს საღამოფენო დარბაზი, მწერლებს შესაძლებელი ადგილი. თუ გადარჩაერი და ჩვენ გვექნება იმედი ცხოვრება მოვა ჩვენთან ის რასაც ვოცნებობთ, მაშინ ყველაფერს ეშველება. სულიერი ცხოვრება ჩამკვდარია რუსთავში და ყველამ ერთად ვიცით ჩვენ კარგად, რომ ბიძინა ივანიშვილი, რომელიც არის ცნობილი მეცენატი, ქველმოქმედი, ხელოვნებისა და კულტურის დიდი მოამაგე და კომაგი, ეს კაცი პრემიერ-მინისტრობის პოსტიდან უშველეს ამ პრობლემას რუსთავში. ბათუმში კი მურმან დუმბაძე ლორიას ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა და წინასაარჩევნო პროგრამა დააცნო დეპუტატობის კანდიდატმა. ქართული ოცნების წევრებმა შეჭრებილ მოქალაქეებს ოცნების მაისურები დაურიგეს. მურმან დუმბაძის თქმით, უახლოეს დღეებში დაიწყება ფლაიერებზე დაბეჭდილი წინასაარჩევნო პროგრამის კარდაკარ დარიგებაც. უკანასკნელი კვირაების განმავლობაში მე აღფრთოვანებული ვარ ბათუმის მოსახლეობით. ყველა მიცის, რომ 1 ოქტომბერი გადამწყვეტი საეტაპო მნიშვნელობის არჩევნებია. ადამიანების აბსოლუტური უმრავლესობა დარწმუნებული არიან, რომ ბიძინა ივანიშვილის პროგრამები შესრულდება იმ შემთხვევაში, როცა ის იქნება ხელისუფლებაში. წინასაარჩევნო შეხვედრებს განაგრძობს პარტია თავისუფალი საქართველო კახაკუკავა და მიმრაბრიჩიძე გლდანის მოსახლეობაში შეხვდნენ. შეხვედრაზე პარტიის თავმჯდომარემ და მაჟორიტარობის კანდიდატმა მოსახლეობას პარტიის საარჩევნო პროგრამა გააცნეს და ყურადღება მის პრიორიტეტებზე გაამახვილეს. პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატმა მთავარ პრობლემად უმუშევრობა და მაღალი ტარიფები დაასახელა. კუკავამ რუსეთის ბაზრის მნიშვნელობასა და მისი დაბრუნების პერსპექტივებზეც ისაუბრა. მისი თქმით, თუკი პარტიას საქართველოს პარლამენტში წარმომადგენლობა ეყოლება, შესაძლებელია რუსულ ბაზარზე ქართული სპირტიანი სასმელების ექსპორტი მოხდეს. ჩვენ ვიცით რეალურად რა უჭირს ამ რაიონს. მე თვითონ აქ ვიყრიდი კენჭს 2008 წელს და რასაც ქვია ნაბიჯი მაქვს შემოვივლი და აქ არის ისეთი გეტოები,
რომელიც თბილისის ცენტრში ადამიანებს არ სჯერათ. გაუსადლისი პირობებია. დაგვადგება საშველი თუ არა, ეს უკვე ღმერთმა იცის. ჩვენ იძულებული გავხდებით, რომ კაცი ქურდზე რომ ესე იგი 41 ნომერი უნდა შემოვხატოთ. აქ წარმოდგენილები არიან ისეთი ადამიანები, რომლებსაც ნამდვილად არ მიუღიათ არანაირი სარგებელი ნაციონალური მოძრაობიდან, როგორც ეს არის მათ სლოგანზე. ნაციონალები მეცარგებელს თავის ნაციონალებისთვის არის, იმიტომ რომ მე რამოდენიმე დღის წინ ჩავატარე კიდევაც და განცხადება გავაკეთე, რომ მათი ჩინოვნიკები როგორ სასახლეებს აშენებენ და როგორ ასაბუთებენ ამას, საერთოდ ეს გაურკვეველია. და კიდევ ერთი დარღვევა წინასაარჩევნო კამპანიაში ბოლნისში სოფელ ნახიდურის საჯარო სკოლაში ნაციონალური მოძრაობის სააგიტაციო პლაკატია დარული. მას შემდეგ, რაც მეცხრე არხმა ეს ფაქტი გადაიღო, სკოლის დირექტორმა იასვანიძემ რადამხებს ჯგუფ შენობის დატოვება მოსთხოვა. ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებლის გიორგი დაუშვილის თქმით, საკრებულო ბაღებისა და სკოლის ინტერიერსა და ექსტერიერში საარჩევნო პლაკატების დაკვრა არ ბრძალა. დაუშვილის თქმით, ადგილობრივი ხელისუფლება ფაქტთან დაკავშირებით რეაგირებას მოახდენს და სკოლა 2000 ლარით დაჯარიმდება. რაშია საქმე გეკითხეთ? ას გადაორია რა. ბაბატი, რაშია საქმე? შემოსვლის უფლება გააქვს? საჯარო დაწესებულება? კი ბატონო, საჯარო დაწესებულება. განცხადეთ, მაჩვენეთ თქვენი აკრედიტაციის უფლება. აკრედიტაცია არ გჭირდება სკოლაში. აკრედიტაციის უფლება. არა, როგორ გეკადრებათ? გჭირდება ჩვენ აკრედიტაცია საჯარო სკოლაში. თუ აღნიშნული ფაქტი შესაბამება სინამდვილეს, ჩვენ წესიერად მოვხდეთ ახლა რეაგირებას, თუ აღნიშნული ფაქტი არის სამართალდარღვევა, ჩვენ დღევანდელი მოქმედი საქმის კანონმდებლობით მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ნაციონალური მოძრაობის რწანისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დავით საყვარელიძე და ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილი ფონიჭალაში უსინათლოთა დასახლების მოსახლეობას შეხვდნენ. შეხვედრა ემბაუდის ქარხანაში დახურულ კარს მიღმა შედგა და მხოლოდ ის პირები დაუშვეს, რომლებიც უშუალოდ უსინათლოთა დასახლებაში ცხოვრობენ. მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის შეხვედრაზე მისვლამ რამდენიმე ქალბატონის გაღიზიანება გამოიწვია. მათი მტკიცებით მეცხრე არხი იქნისულ ხალხს ეკითხებოდა, რა თანხა გადაუხადეს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთან შესახვედრად. თავად დავით საყვარელიძესა და ზურაბ ჭიაბერაშვილს მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია, მათ ტერიტორია შეხვედრის დასრულებისთანავე დატოვეს. ვისთან შესახვედრად მოგწონთ? რა თქმა უნდა, ჩემი საყვარელიძესთან და ჩემი საყვარელი პრეზიდენტი რომოსული ყოფილკაი. ძალიან ხმაყოფილი ვარ იმითაა, რომ როცა დაბნელდება ქუჩაში, არ მეშინიან, რომ აი ვიღაცამ ან დამარტყას და რაღაცა უკმაყოფილობა. გზები არაჩვეულებრივად გაიყვანა, მშენებლობა არაჩვეულებრივად გამოიყენა. მაგალითად, ჩემ სახლის წინ თქვენ ვინახარ? რვისი? მეცხრე არხი რასაძლევა ამ დანებეთავი. გადი შეშვი. ძალიან ძვირფასი პრეზიდენტი ხარ. გასქვია და რა უფლება მე შევწდი, მე მეგონა ის იყო. გადი შეჩქი. იმიტომ ივანიშვილს მიხედეთ თქვენ ყმა მოგწეულში. ქართული ოცნების დორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი კონფლიქტის ზონის მიმდებარე სოფელ მერეთში მეცხვარეაშვილების სოციალურად დაუცველ ოჯახს ესტუმრა და მათ პრობლემებს დაეცნო. მეცხვარეაშვილების სახლი დანგრევის პირასაა, დაბზარულია კედლები, ხოლო სახურავიდან წყალი ჩამოდის, როგორც ავთანდილ მეცხვარეაშვილი ამბობს, დახმარების თხოვნით მუნიციპალიტეტის დამრეობას არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. მაჟორიტარობის კანდიდატი კი ხელისუფლებას უპირველესად კონფლიქტის ზონის მოსაზღვრე სოფლების მოსახლეობის დახმარებისკენ მოუწოდებს. კედელი რომ ჩამომეშალა, მივმართე ჩვენ მთავრობას, მითხრეს რომ გამოგზავნით კომისიას. არავითარი კომისია არ მოსულა. ვართ სოციალურად დაუცველი ოჯახი. და რა ვიცი, ვითხოვდით დახმარებას. კონფლიქტის პირას სოფელ მერეთში ცხოვრობს მეცხვარეშვილების ოჯახი, რომელსაც 4 სულიანი ოჯახი არის და აი ამ საცხოვრებელი სახლიდან გადავიდა უკვე სოფელში თავის ნათესავის ახლობლის ოჯახში იმის გამო, რომ უკიდურესი გაჭირვება არის. ამ პირობებით თუნდა სააკაშვილს რომ ოსები და აფხაზები დაიბრუნოს და ეკონომიკურ აღმავლობაზე გველაპარაკება. ქარელის წმინდა გიორგის მთაწმინდელი სახელობის გიმნაზიაში კი სასწავლო პროცესი განახლდა. სასწავლო წლის დაწყება ძველი სტილით ახალი წლის თარიღს ემთხვევა. ქარელის გიმნაზიაში დაახლოებით 300 მოსწავლე სწავლობს. სწავლის დაწყება მოსწავლეებს სასულიერო პირებმა, მუსიკალურმა ჯგუფებმა შინ და ფორტე მიულოცეს.
ძალიან ბევრი ქველმოქმედი ადამიანის მეშვეობით ხდება ამ გიმნაზიის დამშვენება, განვითარება. ჩვენ სკოლას უკვე გამოუშვდნენ ესე ადამიანები, რომლებიც აქცევენ ისეთი დონეზე აიყვანებენ თქვათ რომ ჩვენ სკოლას, სადაც მოხდება ძალიან ისეთი პროფესიული სწავლება ეს მოხდება. მართლაც მნიშვნელოვანია დღეს ესეთი სულიერი კერები, რათა მომავალი თაობა ყველაზე მთავარი აღიზარდოს, ზნეობრივი აღიზარდოს მორალით, აღიზარდოს სიკეთით და რათა იგი შექმნას მომავალში თავისი ქვეყნის სიძლიერე და მშვიდობა და კეთილდღეობა. თვითნებური ნაჯავსაყრელები ჯარდაბნის რაიონის სოფელ მარტყოფში პრობლემას ხმის ადგილობრივების თქმით არსებული ანტისანიტარია ინფექციური დაავადების ჯავრცელების წყაროა ნაჯავსაყრელების გამო მომრავლებული მწერები მათ ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის. მოსახლეობა ადგილობრივი ხელისუფლების ჯამ პრობლემის დროულად მოგვარებას ითხოვს. უკანონო ნაჯავსაყრელების პრობლემაზე სოფელ მარტყოფის რწმუნებული კომენტარს არ აკეთებს. არ უნდა დაიყაროს, შულო, უნდა დადიოდეს მანქანა. არა და ჯარიმა უნდა იყოს, ვინც გაიწეს და დაიყარეს აიგე უსაბაბოთ. აქ ხო ხალხი ცხოვრობს, აბა რამდენი უბანი ვართ. ხალხი ვართ, ბავშვები არიან რამე, არ უნდა იარონ და არ უნდა დაიყაროს. შარშან გვპირდებოდნენ, რომ უნდა დაიდგას ურნებია, მაგრამ ჯგუფის შინ პროექტ ერთი ხმის ფარგლებში დასკვნით კონცერტს ვაჭის პარკში დღეს საღამოს 8 საათზე გამართავს. კონცერტში ჯგუფი შინთან ერთად მონაწილეობას მომღერლები მაია ბარათაშვილი და ნატო მეტონიძე მიიღებენ. პროექტის რიგგარეშე კონცერტი გუშინ ქარელში გაიმართა, სადაც მომღერლები მამა სტეფანე კორინთელის მიწვევით ჩავიდნენ და აღნიშნული კონცერტი სასულიერო გიმნაზიასთან არსებული საჯარო სკოლის დახსნას დაამთხვიეს. ყველა კონცერტი ჯგუფ შინთან ერთად მონაწილეობას ანჩისხატის მგალობელთა გუნდიც იღებდა. მაია ბარათაშვილთან და ნატო მეტონიძესთან ერთად ჯგუფის შინი ვაჭის პარკში მსვენელის წინაშე ასევე მგალობელთა გუნდთან ერთად წარსდება. ჩეხეთი ალკოჰოლის გარეშე ამ თემით ეთერში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.